საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, ანკარას აზერბაიჯანთა და სომხეთთან მშვიდობის დამყარებას სურს. მე ვფიქრობ, რომ ურთიერთობების გაუმჯობესებაზე ქვეყნებთან ერთად მინსკის ჯგუფმაც დადებითი ზეგავლენა მოახდინა. თუ გავიხსენებთ, ბოლო 8 თვეს ქვეყნების ურთიერთ დამოკიდებულება აშკარად გაუმჯობესებულია. ამ პერიოდის მუშაობამ ძალიან სწრაფად დაარეგულირა ურთიერთობა სამ ქვეყანას შორის, აცხადებს აჰმედ დავითოღლუ. ურთიერთობების დათბობისთვის პირველი ნაბიჯი, რომელიც თურქეთმა გადადგა, იყო საზღვრების გახსნა სომხეთთან, რამაც აზერბაიჯანი გაანაწყენა, თუმცა დიპლომატები იმედოვნებენ, რომ ამ ტროლი განწყობის შეცვლას აუცილებლად შეძლებენ და სამ ქვეყანას შორის მშვიდობა დამყარდება.